დავბრუნდით კლავ პირდაპირ ეთერში. აი ესე. საოცარი გმირები ყავს თან. არა ჩეულებრივი თითებით. თითელ ქუდა, ბებია, მონადი, მგელი მემყავს. ხო. აი მგელი. გვეშინია ცოტა. შენ დაიღერო ამ დროს მგელი სანამ შეკვდება ისინი. სიმღერით გადაიქცა შევიდრას და გვაკლებს. წარმოიდგინეთ მოყვარს. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით. თეა როგავა, თბილისის თავისუფალი ვალდორფის სკოლის წარმომადგენელი, ასევე მარიკა ჩხიკვაძე, რომელიც ამავე სკოლის საბავშვო ბაღის აღმზრდელია და თამარ მოცრაძე ფსიქოლოგი. რატო შევკრიბეთ ახლა ადამიანების სტუდიაში ვუთხრა ჩვენს ტელემაყურებელს. ჩვენ ვისაუბროთ თემაზე, რომელიც შეეხება ბავშვების წიგნებს, სათამაშოებს და ასევე ჩემთვის ძალიან საინტერესო თემა, გენდერული ხაზი ბავშვების სათამაშოებში, ანუ გულისხმობ თავიდანვე, როდესაც ხდება დაყოფა ბიჭის და გოგოს სათამაშოებს შორის და როგორია შინაარსითაც ეს ბიჭის სათამაშოები და გოგოს სათამაშოები, ესეც საინტერესოა. თუმცა მანამდე დავიწყოთ წიგნებით, წიგნებზე საუბრით. აქამდე რატომღაც მე ვიცოდი, რომ რაღაცა გარკვეულა საკამდე, სამ წლამდე ძალიან კარგია, დაახლოებით სამ წლამდე ძალიან კარგია, როდესაც ილუსტრირებულია წიგნი, იმიტომ რომ ბავშვი უფრო ადვილად ახიქვამს იმას, რასაც უყვება დედა. თურმე არ არის ეს სწორი. ხო, დაირღვა ეს რაღაცა ჩვენთვისაც. როგორ არის, უბრალოდ სურათები უნდა იყოს ძალიან მისაღები ბავშვის ასაკისთვის. ეს კონტურებით გამოყოფილი ფიგურები, რომლებიც სამწუხაროდ ქართულ სივრცეში არის ძალიან აქტიური. ის ჩვენ ვართ აი ამ წიგნების წინა. კი. არას გულისხმობთ, აი სწორად უნდა იყოს შერჩეული. სწორად უნდა იყოს წიგნები შერჩეული. ბავშვს, აი როცა რაღაც წიგნი მიეწოდება, მას თეა უფრო დაწმობებით ელაპარაკებს, მაგრამ ბაღში, ეს ბაღის ასაკში ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი წიგნები და ბავშვებს ძალიან უყვარს წიგნების დათვალიერება, მაგრამ ნახატები არის ძალიან კონტურების გარეშე, ან ის ძალიან ძალიან ფაქიზი ნახატები, არის ძალიან ფაქიზი ფერები და არა ჭყეტელა ფერები. ძირითადად ეს ჭყეტელა ფერები, რომლებიც სამწუხაროდ ამ ქართულ წიგნებში ძალიან აქტიურია, აგრესიას იწვევენ ბავშვში. და ხშირად უჩნდება ცურვილი, რომ დახიონ ეს წიგნები. არა და როდესაც წიგნის მაღაზიაში შევდივარ, ძირითადად არჩევანს ვაკეთებ ჭრელს და უფრო შეიძლება ფერადი. აი ამაზე საერთოდ ზოგადად აი ძალიან საინტერესოა, პირველ რიგში რომ გამატოთ ესეთი კატეგორიული წინააღმდეგობა რაიმე ტიპის ილუსტრირებულ წიგნებზე, ნამდვილად არა გვაქვს ეს არჩეულობა, ასე ესაკითხი დაისვას, უბრალოდ პრეტენზია გვაქვს ხარისხზე, რას ვთავაზობთ, ვთქვათ, ასე ვთქვათ ბავშვს, მან მოზარდს, როდესაც ვთქვათ ასეთ წიგნს ვაძლევთ. რატომ ნიშნავს, რატო, აი ცოტათი კრიტიკულად რომ მიუდგეთ ამ საკითხს, ხო? აი რატომ მიგვაჩნია, რომ ჭყეტელა აუცილებლად ან უცილებლად ნიშნავს ბავშვს? ანუ თქვა კარიკატურები ეს აუცილებლად ნიშნავს ბავშვს. ეს ხომ არ არის ჩვენი წარმოდგენა მოზრდილების, რომელსაც შევიქმნით ბავშვის ფსიქიკის ან ბავშვის შესახებ. მაშინ როდესაც ბავშვი როგორც მოცემულობა შეიძლება სრულიად სხვა რაღაცას ითხოვდეს ჩვენგან. თუმცა ბავშვს უფრო მეტად აინტერესებს აი სიჭრელე ნახატი, ვიდრე თქვა წარწერა. ის აი ესეთი, ეს არის დიახ, რა თქმა უნდა, ეს მკვეთრი ფერები ზოგადად ერთჯერადად იზიდავს ბავშვს. მაგრამ ეხლა მოდით გავაკეთოთ, ვისაუბროთ იმაზე, თუ რა პროცესს ვუწყობთ ჩვენ ხელს, როდესაც ვაძლევთ წიგნს. ჩვენ თითოეულ ჩვენთაგან გვსურს, რომ რაღაც განვითარებას შევუწყოთ ხელი. ჩვენ არ შეიძლება რაღაც მოცემული მკვეთრი ფორმები მივაწოდოთ ბავშვს და გავზარდოთ ეს ბავშვი ისეთი, როგორ წარმოდგენაც ჩვენ გვაქვს, როგორ ის როგორი უნდა გაიზარდოს. ჩვენ შეიძლება ვიყოთ ბავშვების გვერდით მათი თანმდევები ამ განვითარების პროცესში. აი, ეხლა შევხედოთ. მაგალითად, როდესაც ბავშვი წიგს ათვალიერებს, მასში წარმოსახვის უნარი უნდა განვითარდეს. და საერთოდ ბავშვი ფიზიკურად, მხოლოდ ფიზიკურად მოქნილი და მოძრავი კი არ არის. მას აქვს უკიდეგანო წარმოსახვის უნარი, უკიდეგანო ფანტაზიის უნარი. და აი, როდესაც მაგალითად ვაძლევთ ესეთ ძალიან მკვეთრ, ცოტათ ესე ვიტყოდი, ელექტრიკს უწოდებენ ხოლმე, აი მკვდარ ფერს, რომ სადაც ბავშვი თვითონ ვერ გააგრძელებს აი ამ უკიდეგანო ფანტაზიაში მის განვითარებას, ვერ გააგრძელებს ამის მოძრაობას, აი ეს მის წარმოსახვაში არ გაგრძელდება ეს პროცესი და ეს არის ძალიან მკვეთრი, ის ამ მკვეთრ ფორმას, მაგალითად კონტურებში მოქცეულ რაღაც სურათხატს აიღებს და შემდეგ გადაამუშავებს როგორც საკუთარს. მაშინ როდესაც ამ თითოეულ ადამიანს და განსაკუთრებით კიდევ ბავშვებს საკუთარი წარმოსახვა აქვთ საკმაოდ დიდი, აი რატომ უნდა იყოს დედამიწაზე მხოლოდ ერთი სურათხატი, მაგალითად ფიფქიას ან წითელქუდას შესახებ. მაშინ როდესაც რამდენი ბავშვიც არის, სწორედ იმდენი ფიფქია უნდა არსებობდეს, იმდენი წითელქუდა და იმდენი ვთქვათ
არ ვიცი გველეშაპი რატომ უნდა იყოს მაგალითად გველეშაპი ან დევი რომელიღაცა მოზრდილი მხატვრის მიერ დახატული და ფორმა მიცემული ჩავდოთ ასეთი მზამზარეული ფორმით ბავშვი მაშინ როდესაც შესაძლებელია რომ ბავშვი საერთოდ არ აძლევს მას აი იმ კონტურებს და იმ ფორმებს როგორც ჩვენ ეს მოზრდილებმა დავინახეთ სხვათაშორის ჩემი შვილის მაგალითზე მინდა ვთქვა წითელქუდა უყვარს ძალიან ზღაპარი და ვუყიდა პატარა წიგნები რომ არის წითელქუდასი იქ ჩემთვისაც წარმოუტრა არ გავს იმ წითელქუდას რომელიც მე წარმომედგინა ალბათ არ არის ისეთი როგორც ჩემ შვილს წარმოედგინა და ის არ ამბობს რომ ეს წითელქუდა ის ამბობს რომ ეს არის გოგონა და არ აღვიქვს როგორც არ მიამწავს ჩვენგანი ვართ აი ამ ჩარჩოებში გაზრდილები რაღაცა ტიპიური წითელქუდა ტიპიური სხვანაირად არ წარმოგვიდგენია რას ვნებს რა შეიძლება ამ მოსახვის უნარის განვითარებას ფანტაზიას აი სწორედ აი თითქოს ფრთებს ვაჭრით ამ ბავშვებს რომლებიც სწორედ აი ამ ფანტაზიას ავითარებენ და წარმოსახვის უნარს და წარმოსახვა და ფანტაზია პირდაპირ არის მიბმული აზროვნებასთან ახლა მეც ასე ვარ გაზრდილი და ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ ვერ ვაზროვნებთ მაგრამ ის კი რა იქნებოდა იმ შემთხვევაში თუ სხვანაირად გავზრდილით აი რა წამოვა მაშინ ბავშვის ამაზე მაინტერესებს რაღაცა ალტერნატიული გზა დიახ აი სწორედ სათამაშოებზე ცოტა მოგვიანებით მარიკა შეთავაზებს მაგრამ აი მაგალითად წიგნებთან და კავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია რომ წიგნი რომელიც არის თქვათ ილუსტრირებული არ შეიცავდეს ძალიან მკვეთრ კონტურებს, არ იყოს ჩაკეტილი ფორმები, სადაც ბავშვი ან მოსწავლე ამ მას წარმოსახვაში ვერ გააგრძელებს. აი ეს არის ერთი მაგალითი. ამას ფსიქოლოგები ადგენენ რას აგრძელებს ბავშვი თავის წარმოსახვაში და რას არა. ზოგადად ეს ამაზე ფსიქოლოგი ცოტა თუ ალბათ მოგვიანებით ისაუბრებს ჩვენი პედაგოგიკიდან გამომდინარე, ვალდორფის პედაგოგიკიდან გამომდინარე, ეს საფუძველშივე უდევს ჩვენს პედაგოგიკას თვალიწინებს თქვენ როდესაც მუშაობთ. რა თქმა უნდა, ზოგადად ვის თვალისწინებთ ბავშვის შინაგან მდგომარეობას. კი, რა თქმა უნდა, კი, ყავს. გარდა ამისა, აი ახლა ჩვენ წარმოვიდგინოთ, რომ თქვათ მაგალითად ჩვენთან მშობლები ქმნიან მაგალითად პირველ საკითხავ წიგნს. როგორც ასეთ, რა თქმა უნდა, წიგნებთან ურთიერთობა ყველა ბავშვს აქვს და ეს ოჯახებშიც არის და ყველგან არის, მაგრამ ჩვენთან იქმნება მაგალითად თუ კლასში არის 25 ბავშვი, 25 ინდივიდუალური წიგნი. არა ვთქვათ ერთი ცალი წიგნი რომელსაც ყველა ერთნაირად ათვალებს და ყველგან ერთი და იგივე სურათხატია ნახატია, არამედ ტექსტი არის ერთი და იგივე და ყველა მშობელი რომელიც სახლში დედა და мама ერთად უმზადებენ შვილს აი ამ წიგნს ამ სურათის პარალელურად გვერდით ქმნის ინდივიდუალურ ნახატს. ახლა წარმოიდგინე რა არის ჩართული ამ პროცესში. მეორე კლასში ჯერ ვერ იქნება ჩართული, მაგრამ აი მოგვიანებით ეტაპზე როდესაც ის ვთქვათ რაღაც თემას სწავლობს, მაგალითად ეცნობა ისტორიას, თვითონ საკუთარ რვეულ სკმნის, სადაც რომელსაც თვითონ ილუსტრაციას თავად აკეთებს. თავად აკეთებს, დიახ. და აქედან თქვენ ახლა წარმოიდგინეთ, როდესაც ისტორიას ეცნობა, ან სამშობლოს მცოდნეობა აქვს, ხო საქართველოს კუთხეებს ეცნობა, ნებისმიერ კუთხეზე ან ამ იმ კონკრეტულ ისტორიულ მოცემულობაზე საკუთარ ნახატს აკეთებს. ეს არის მათი სახელმძღვანელო, აი ეს არის. არა, სახელმძღვანელობა პარალელურად კიდევ არის, მაგრამ ეს არის მათი პირადი რვეული, რომელსაც როგორც სახელმძღვანელოს ისე თქვათ მაგალითად საინტერესოა, აბსოლუტურად არ მიზდევთ აი ძირითად პროგრამას, რომელიც სხვა დანარჩენ სკოლებს გააჩნიათ, თუ მიზდევთ? აუცილებლად ჩვენ ყველასთან როგორც შობელს, ახლა გისურვებთ ყველა კითხოს. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა სტანდარტს საბოლოო ჯამში ვაკმაყოფილებთ 12 წლის ბოლოს ჩვენი სკოლა დამთავრებული ზუსტად იგივე სტანდარტით დიახ არის მას ცოდნა მიღებული აქვს რა თქმა უნდა უბრალოდ ყველაფერს ამას ცოტათი განსხვავებულად ვაწოდით მოსწავლეებს და ვაწოდით პატარა კიდევ ვთქვათ გადანაცვლებებით ასე ვთქვათ რომელიც დაშვებულია საფეხურის ფარგლებში საშუალო ესექსპოლის უბრალოდ განსხვავებული მეთოდით მიწოდება დიახ დიახ და აი სწორედ კიდევ ერთხელ რომ მივუბრუნდეთ, აი ბავშვი იმდენად მოძრავია, თქვენ ჩვენ ხო მარტო თქვენ პატარა ბავშვს შეხედოთ, ფიზიკურად მოძრავია, მაგრამ აი გინახავთ ალბათ პატარა 3 წლის ბავშვი, როგორ ხაზავს ფხაჭნის რაღაცას, ჩვენთვის არის ნაფხაჭნი, ჩვენ ესე ვუწოდებთ, ან რაღაც ნაჯღაბნე. მოვადა მე რა გიყვებათ იქ რა ხდება. და ცოტა ხნის მერე ახალ ამბავს მოგიყვებათ იგივე ნახატზე. აი როგორი უკიდეგანოა და აი ეს ყველაფერი თუ კი ესე ძალიან მკვეთრ ფორმებში იქნება მოქცეული, აი სწორედ აი ამ ყველაფერს ვაშორებთ ბავშვს და სწორედ ეს არის წარმოსახვის ფანტაზიის უნარებისთვის ფრთების მოკვეთა, რაც საბოლოო ჯამში ამზრდება. სათამაშოებზე გადავალთ ფსიქოლოგის აზრით ხომ არ მოესმის სწორედ აი ამ წიგნებთან დაკავშირებით. რეალურად აი ეს წყეტელა წიგნები, რომელიც მეც თვალს ვფრის და მეც მომწონს ნამდვილად. უნდა მოვერიდო თქვა ბავშვისთვის ყიდვას და ჯობს რომ მსგავსი მეთოდებით შევთავაზოთ.
მოგესალმებით. ზოგადად არ იქნება სწორი ეს კატეგორიულად ან ავკრძალოთ, ან მივიღოთ, თქვათ რომ ეს კარგია, ეს ცუდია. შემეცნება იწყება ბავშვის ასაკიდან, როცა ის პირველად ხედავს ხო რაღაცას. უკეთესი იქნება, რომ ფერებიც იყოს ბუნებრივი, ანუ რეალობასთან მაქსიმალურად ახლოს. ის მკაფიო ფერები, რომელსაც ამ წიგნში ეს ბავშვი ხედავს, რეალობასთან ახლოს ვერ იქნება, იმიტომ რომ წითელ ქუდა, რომელიც ხატია წიგნში, რეალურად რეალობასთან ახლოს ხო არ არის ისეთი. კი, მაგრამ ანუ თვითონ ფანტაზიის უნარიდან გამომდინარე, ეს ბავშვი მაინც რეალობასთან ახლოს აყენებს, თუნდაც ზღაპარს, თუნდაც დედის, მამის მონაყოლ რაიმე ამბავს, იმიტომ რომ იმას რომ გელი შეიძლება საუბრობდეს. კი, რა თქმა უნდა. აუცილებლად და როდესაც ბავშვი წაიყვანს ზოოპარკში, მან შეიძლება მგელს შეხედოს და იფიქროს, რომ ანუ დაელოდოს, როდის დაიწყებს მგელი საუბარს. სწორედ ეს არის განსხვავება ჩვენსა და მათ შორის, იმიტომ რომ მათ აქვთ გაცილებით უფრო დიდი ფანტაზიის უნარი ვიდრე ჩვენ. და ზოგადად როდესაც ბავშვი შედის სკოლაში, სკოლამდელ ასაკამდე ბავშვს აქვს ძალიან დიდი, შეიძლება თქვას უწყვეტი ფანტაზიის უნარი და წარმოსახვის უნარი, ვიზუალური ხატები არის გაცილებით მეტი, ათასობით მეტი ვიდრე გვაქვს ჩვენ. ანუ მაგალითად როდესაც ავიღებ რაღაც სათამაშო, შეიძლება წარმოვიდგინო, რომ ეს არის კარსონი, როგორც მოხდა წეღან ჩვენ, როდესაც პირველად შევეხე, ან შეიძლება ვთქვა, რომ არის პატარა უფლისწული. ბავშვს ექნება უამრავი ხატი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ცოდნა არ ქონდეს ისეთი, როგორც აქვს მოზრდილს. და შეიძლება სულ არ გავდეს, მაგრამ ნამდვილად როგორ უნდა მოიქცეთ მშობლები? ნუ შეუწყოთ ხელი ამ ფანტაზიის განვითარებას. მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ბავშვს მივცეთ საკუთარი ინტერპრეტაციის საშუალება ნებისმიერ საკითხთან მიმართებაში. ანუ მიუხედავად იმისა, როდესაც ბავშვი შეგყვავს მაღაზიაში, მაგალითად პატარა და ის ამბობს, რომ მე მინდა ეს ნათელი ფერებიანი ციგნი, ჭყეტელა ფერებიანი ციგნი, რასაკურველია შულს ალბათ ზოგადად მშობლები და მithumetes ქართველი მშობლები უარს ვერ ვეუბნებით, ვიღებთ და ყიდულობთ ამ ციგნს, მაგრამ როდესაც აღმოვაჩენთ, რომ სადღაც ორი კვირის მერე ეს ციგნი არის დახეული, ან გაფუჭებული და ინტერესი უთამაშოს და ინტერესი უქნება, ზუსტად ეს გვაძლევს იმის საბავს და ეს არის ნიშანი და სიგნალი იმის, რომ შეიძლება რაღაცა სხვა შევთავაზოთ. თუნდაც ძალიან მომეწონა ეს მეთოდიკა, როდესაც თვითონ ადგენს რაიმეს. ანუ პატარა ბავშვი მაგალითად სკოლამდელი ასაკის ვერ დაწერს, ხო? ანუ წიგნს ვერ შექმნის, მაგრამ მას შეუძლია დახატოს. ძალიან კარგია, როდესაც აფერადებს. ანუ ეს არის მოგთხოვს აი ეს მაღაზიაში, ესეც თქვენ ამბობთ, ხა როგორი ფორმულირების შეიძლება მას აუხსნათ, რომ არ შეიძლება რაღაცა სხვა ჯობი, აი როგორ შეიძლება რომ აუხსნათ ეს სამი წლის ბავშვს? მოგთხოვს ვერ აუხსნით, მაგრამ როდესაც შევთავაზებთ რაიმე ალტერნატივას უკეთეს, ანუ რომელსაც თulit რომ ჩვენ არის შეიძლება უკეთესი იყოს მისთვის და აღმოაჩენს, რომ ეს ნამდვილად უკეთესია და ეს სათამაშო უფრო მეტად მოსწონს და ეს წიგნი უფრო მეტად მოსწონს, მე თვითონ აღარ გაუჩდება სურვილი აიმის. თუმცა ეს არის ინდივიდუალური, ანუ კიდევ ერთხელ ვაცხადებ, რომ შეიძლება ერთ ბავშვს მოეწონოს ეს მეთოდიკა, მეორეს არ მოეწონოს და ისევ განაცხადოს, რომ უნდა ეს მკვეთრი ფერებით. თუმცა ჩვენავით სადოთ, რომ რაღაცა კარგსა და საუკეთესოს შორის ჩვენი შვილისთვის ავირჩიოთ საუკეთესს. კიდევ ერთი რამე არის ფაქტი, მე უბრალოდ არასდროს არ მიფიქრია, რომ ეს მკვეთრი ფერები იყო ყველაფერში დამნაშავე, ძალიან მალე ბეზრდება. კი. აი არ არის ამისთვის ორი კვირა საჭირო, ერთ დღეში, აი რამდენიმე საათში, შეიძლება 5-10 წუთში. კი, აი ეს ახალი ციგა არ გააფუჭოს, რაღაცნაირად იცის, შეიძლება რომ არ უნდა დახიოს, მაგრამ ну агара интересно агара интересно ეს ხშირია თავიდან იწოს აღფრთოვანებას და 5-10 წუთის შემდეგ მას არ აინტერესებს ეს არ ცოცხლობს არ აგრძელებს სიცოცხლეს მის ფანტაზიას და მის წარმოსახვას მოიხიბლება ეს არის დახურული და ჩვენთვის ხომ მნიშვნელოვანი თვითონ პროცესია რომელიც ამ შემთხვევაში ბავშვში მიმდინარეობს და არა ის რომ თქვათ ახლა ამ წუთას ეს მოსწონს თუ არ მოსწონს აი ეს პროცესი რომელიც ხელს უწყობს განვითარებას და როცა მხოლოდ მინიშნება და არა ესეთი კვეთრი ფორმა, აი როდესაც აი ამ სათამაშოს რო შევხედოთ, მხოლოდ მინიშნება იმისა, ის რა შეიძლება იყოს, ხო? და ახლა ქალბატონმა აღნიშნა, რომ მოდი სათამაშოებზე გადავიდეთ, ძალიან ცოტა დრო გჭირდება და ყველაზე საინტერესო სწორედ სათამაშოების თემა ასევე ჩემთვის. თვითონ ქმნიან მშობლები და ბავშვები თქვენთან, ხო, სათამაშოებს. თქვენი დამოკიდებულება განსხვავებულია ამ შემთხვევაში, ამაზე რო ვისაუბროთ. მე რასაც ვუყურებ, ხო, ყველა სათამაშო არის ძალიან მარტივი. კი, ძალიან მარტივი გასაკეთებელი. არ არის გადატვირთული. პირველ შეწლეთში ფორმა სათამაშოს უნდა კონდეს, რაც შეიძლება მარტივი. ანუ ეს მარტივი ფორმა ქმნის უბრალოდ ფანტაზიის საფუძველს უყრის ფანტაზიის განვითარებას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ფანტაზია რომ არის განვითარებული
არსებობს კვლევები, რომ ფანტაზია და მეხსიერება ერთმანეთთან ძალიან მჭიდრო კავშირში არის. ანუ მეხსიერებაც განვითარებული აქვს ამ ადამიანს და ყველაზე მთავარი რაც არის, ადამიანი არის შემოქმედებითი. ანუ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი ბავშვები, რომლებიც ჩვენთან არიან, ფანტაზიასთან ფანტაზია განვითაროთ ჩვენს ბავშვებს. ყველაფერს გეხმარებიან ამაში. ბარტო ერთობლივი პროცესია, მშობლები მოდიან და ბავშვებთან ერთად ქმნიან ამ სათამაშოებს. არის ეგეთი შეთავაზებაც და იყო ჯგუფი, როცა მშობლები მუშაობდნენ, სკოლაში მე მგონი ახლაც არსებობს. მოდიან და იკერება თავისი შვილებისთვის და არა მარტო თავისი შვილებისთვის სათამაშო. აი სათამაშოები არის ჩვენი შეკერილი, აღმზრდელების შეკერილი და არის კიდე პატარა სათამაშოები, რომლებიც ძალიან უყვართ ბავშვებს, რომელსაც თვითონ ქმნიან ჯგუფში. ანუ კერავენ წელიწადის დროების მიხედვით. ახლა ჩიტები არის ძალიან აქტიური თემა. გაზაფხულია და ეს ჩიტები მოფრინდნენ და ჭიკჭიკის ისხნა ისმის ყველგან და კერავთ აქტიურად ჩიტებს და მე ამ ჩიტებით თვითონაც თამაშობენ. ძალიან მნიშვნელოვანია. უფრო უყვართ თავიანთი გაკეთებული სათამაშოები. უყვართ ძალიან ალბათ განსაკუთრებულად. აი მუდმივად მოყავთ ხოლმე სათამაშოები, მიუხედავად იმისა, რომ ბაღშიც გვაქვს მსგავსი, მაგრამ ის მისია და ძალიან უყვართ. ხლა რაც შეეხება თოჯინას, თოჯინები რატომ წამოიყვანეს? თოჯინები არის ძალიან თბილი და ადამიანის განცდას იწევს ხელში, რომ აიღებ ამ თოჯინებისგან მოდის სითბო. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი განცდა ბავშვი. ეს ყველა ბავშვი თუ არ აიგივებს თავს თოჯინასთან, მეგობრად მაინც იხდის და ხშირად არის ხოლმე ეს პრობლემები, რაც ბავშვს აწუხებს, თოჯინას უზიარებს. შეიძლება არ უთხრას დედას, არ უთხრას მამას, მაგრამ თამაში გაუზიაროს თოჯინას. და ხშირად საქართველოსის დამოკიდებულება, რომ ბიჭმა თოჯინით არ უნდა ითამაშოს, რომ არის მცდარი, იმიტომ რომ ბიჭსაც სჭირდება მეგობარი. ეს არის მშობლები განსაზღვრავენ ამას. ჩვენი ბრალია. აი თუ ბიჭმა მოითხოვა, რომ მას უნდა გაუშვა მოთხოვნილება თოჯინით თამაშის, ეს არის აკრძალ ძალიან ხშირად კი არა, მე მგონი 100% აკრძალვის აკრძალული არის. და მე კიდე ერთხელ გავამეორებ, თოჯინა შეიძლება თავის თავთან გაიგივოს და ის პრობლემა თუ რამე აწუხებს, რომელსაც არ უმხელს არც დედას, არც მამას და არც არავის ახლობელს, შეიძლება გაუზიაროს თოჯინას და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როცა რაღაცა აწუხებს და ამოითქმება და შიგნით არ დაიტოვებს. ამისთვის ბიჭებსაც ჭირდებათ მეგობარი. თუნდაც აი სტერეოტიპი, რომ ბიჭებს ეუბნებიან არის ტირო, იმიტომ რომ ბიჭს არ შეშვენის ტირილი სირცხვილია. ეს არ შეიძლება კატეგორიულად. არ შეიძლება ბიჭი, ზოგადად ეს არის ძალიან მცარი მიდგომა. ვერ ვიტყოდი რომ მხოლოდ ჩვენს ქვეყანაშია გავსი რაღაცები, თუმცა ჩვენთან ალბათ უფრო მეტად, ვიდრე სხვა ქვეყნების მაგალითებს ავიღებდეთ. ნამდვილად მიუღებელია, იმიტომ რომ ბიჭმა შეიძლება ითამაშოს თოჯინით და გოგოსაც შეიძლება უყვარდეს ავტომატი, უყვარდეს ბიჭის. ანუ ჩვენ რო ვეთქვით, გოგოებს უფრო ნაკლებად უკრძალავენ ხოლმე სხვათვის ბიჭის თამაშებით. ჩვენ მოგწონს ჩვენი მენტალიტეტიდან და კულტურიდან გამომდინარე სამწუხაროდ მოგწონს, რომ გოგო შეიძლება გქონდეს რაღაცა, ამით სიმამაცეს შეიძენს, რაღაცა იქნება დამოუკიდებელი და ის კარგია. ხოლო როგორც კი ბიჭი აიღებს სათამაშო გოგოს თოჯინას ხელში, ჩვენ გადავიკვირეთ, რომ ბიჭს შეიძლება ნამდვილად განგაშია სახლში, ოჯახში, დედა ურეკავს მამას, მამა ურეკავს ბაბუას, რომ ბიჭმა აიღო სათამაშო გოგოს თოჯინა და დაიწყო მისით თამაში. იმიტომ რომ გადაწყვეტენ, რომ ბავშვს რაღაც დარღვევა აქვს, ნამდვილად არ აქვს, არა უკრძალოდ არც ბიჭს, არც გოგოს, არაფრით თამაში. თამაში არის ყველაზე საუკეთესო საშუალება იმისთვის, რომ მან შეიმეცნოს ზოგადად სამყარო და განვითარდეს სწორად. იმედი მაქვს, ვინც გვისმენდა ახლა, ვინც ამ ბლოგს უსმინა, და აქვს გარკვეულწილად ეს პრობლემები, ალბათ საკუთარ თავს რაღაცას კითხვებს დაუსვამს და დაფიქრდება იმ მეთოდებზე, რომელსაც ის იყენებს თავის შვილებთან, ასე რომ ჩვენი მიზანი სწორედ ეს იყო. ამოუწურავია თემა და ძალიან ბევრი კითხვა დაგვრჩა დარწმუნებული ვარ გოგოებსაც, თუმცა შეგვიძლია რომ გავაგრძელოთ მომავალში. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მართლა გულწრფელად სტუმრობისთვის, რეკლამა და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.